Ვაგრძელებს მილიარდი შოუნაში ჯეტია ხუჩი და დღეს გოგ საკმაოდ სერიოზული დღე, იმიტომ რომ ახალი ხელოსანი მყავს ახალხელოსანში დაბარებული და ჩვენი ლამბორჯინი რომელიც ძებნილი არის და M4 რომელიც დაგვემტრა უნდა გავაკეთებინოთ. ამიტომ ეხლა ვიყავით ეს თუ 10000 ლაიქს რომ ხვალე გამოვიდეს მომდენო ვიდეო და დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს. ოკეი. ვაღ! რა ჩანდება მოხდათო? ფუ შენი Lamborghini აფეთქდა, რომელიც ყოდა აქ ცენტრში? და ჩვენი ცენტრი იწვისტო. სახანძრო, სახანძრო. მიღადავები? ეს ახლა დავიჯერო თავისის აფეთქდა აქ ჩვენი მოსვლისას. კაროჩე რა. აი ისევ ახლა იწყება ცუდი რაღაცეები. მეხანძრეები მოვიდნენ რა დროზე, რა შემოდით ბიჭო შიგნით რა დროზე, რა რაღაც ინვენტარი მაინც გადარჩეს, აქ არ დაიწოს ყველაფერი. აა პრინციპში აგერეს ჩვენს ქონია, ოკეი. კიდე ხანძარსაც ამდგო რაღაცები რომ ქონდა ცენტრში გამახსოვდა, მაგრამ აუ ღადობის ცეცხლია ვერ აქრობს თო. ფუ შენი ტყვილა, ჩემი 100000 დოლარი გადაიყარა წყალში რა. ჩააქრი ეხლა ბიჭო, ჰა, მიდი. რა ცეცხლი გაჩნდა ესეთი რო არ ხრობა. აი ეს ლამბორჯინი ჩავაქროთ აქ ერთი წამით. თქვენამდე მართლა არ დაგავწევთ ვიდეოს მოწონება, წაღან თუ არ მოგიწონებიათ და მეხანძრებს შეიძლება ფეხებზე კიდიათ არ შემოდიან შეგნით. აა ბიჭო, გადამეწო მთელი ცენტრი, შემოდი დამეხმარეთ რა. ხედავები, აუ, აუ, კიდევ ვრცელდება. მოდი, მოდი ბიჭო, აი შემოვიდნენ. მიდი ძმა, მიდი. ჩააქრე ძმა, ცეცხლი რას დგას? ცეცხლში დგას ტიპი. ჩააქრე, ოე. სუპერ გმირი. აკროფსი თავისი ჭკვით, არა, იმენა დგას იქ რაღაცე პერიმეტრს ასვალიერებს გონი. ჩააქრი რა. აუ, მიღადავები, ჩააქრი ბიჭო. დაიწვა ჩემი კლუჩები ვაფშე, არა, ეს ჩაქრა ძალიან კაი. მოკიდა აღარ არის, ხა აქ ის ეს პატარა ჩავაქროთ. ეს ძალიან კაი. აუ იმ კაც მოეკიდა. აუ მოეკიდა საწყალს ეს ხლი. მე ვიღადავები ფუ შენი. აუ ზამურცელდება ეს ხლი ბიჭო, გვიშველით რა. სახანძრები კი არიან გარეთ, მაშინით არ შემოდიან. მიდი რა, მიდი. აუ ბიჭო, მეღადავები უფრო და უფრო ვრცელდება ეს ხლი. აი შემოდი ძმა, აგერ არის ეს ხლი რა. აუ კაი, კაროჩე ერთი იდეა მოქვს. მოდი ძმა, აგერ მათხოვე შენი სახანძრო მანქანა, გადმოდი მანქეთან, გადმოდი. არაფერს არაკეთებ თქვენ, აგერ პროსტად გახართ აქ და ის ჩემი ცენტრი იწვისტო. აი ამას ხო აქ ის ძალიან კაი, შევედით. ვახ შენი კიდე რაღაცეები აფეთქდა შიგნით. აუ ალბათ გაზის ბალონებს და რაღაცებს მოეკიდა. აი გადი გადი გეცმაო ჩემი ძმა, ერთ წამი აქედან და მიდი. ეხა წესმო ჩაქრეს. ნახე რამდენი მეხანძრე დაიღუპა, მე გადავები. ფუ შენი. ძმა, ჩამოდით რა იქ. რასაც მოეკიდა, ეგ ჩამაკრობინეთ რა. დალპა მთელი ცენტრი ბიჭო, მე გადავები. ეგარ შევიდნენ, მაგრამ არაფერს არაკეთებენ როგორ ჩანს. ეგარი გუნი ჩაქრა? არა, კიდე არის შიგნით რაღაც. მიდი, მიხედეთ ბიჭო, მიხედეთ. არა, მეხანძრების მოსყიდულიყავთ გონი ეს ვიცა გვიფეთქა, მაგრამ ეკიდება ბიჭო, კიდე ცეცხლი რა გავაკეთოთო. აუ, ჩემი მეღადავები, აუ კარგი იმენა, ნახევარი ინვენტარი რა. ფუ შენი, კიქრება მგონი უკვე თითქმის ცოტა დარჩა ეგ ეს. ჩავაქროთ. ეგარი ეს ჩაქრა. ე, всё, ეგ არის. ფუ შენი. რამდენი მეხანძრე დაიღუპა? ამ 4 კი გადარჩა, მაგრამ სასტრაფოები მოვიდნენ. ფული რა თქმა უნდა ძმოვა მათი, ჩემი კაი რა. რა ჯანდაბა მოხდათო? მოდი გავმასავ რა ზეგინათ, რომ იმ სომხებმა ამიფეთქეს ეს და აი всё უკვე აღარ შემიძლია ბიჭო იქ ხალხი. აი აღარ მაძლებენ უკვე გასახანს რა. ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავასრულოთ მაგათი პარპაში ამ ქალაქში დღეს რა. ჟანას ხალხთან არ მინდა ნახდოთ ურთიერთობა, მექსიკელებს თხოვ რაღაცას და ეს ლამბოს წაიყვანონ აქედან ჩარჩში გადააგდონ. კაროჩე რა, დავკარგე ყველაფერი. ფუ შენი რა. იმენა რა. ალო, გამარჯობა, როგორ ვახართ? გამარჯობა ფრანკლინ. აბა როგორ ვიქნები გუშინდელი დღეს შემდეგ რა, ცოტა გამწარებული და ნუ რა ვიცი რა, შენ როგორ ხარ? რა ვიცი რა, მოკლედ თქვენ რო დამერ მითხარით გუში, მე შენთან სერიოზული საქმე მაქვსო რა. გამოვალ რა, ბარემ ნახოთ მე საქმე მაქვს თქვენთან. აგრეთ აი დროს ამერიკე ხლა გასულს ოპირებდი და აი მოდი შენ ხო იცი ვაგოსების კომანდა სადაც ვარ. აა ვაგოსების კომანდა საათო ზუსტი მისამართი არ ვიცი. აი ჩაგიგდე ბუკაციას და მოპირა. კაი გამოვალ მაშინ ტაქსით. ტაქსით რატო მანქანას ადარე? როლსოისი სამრეცხაოში დავტოვე კი ადა ქიმწმენდაზე და ნუ ჩემი ცენტრი კიდე ნუ მოკლედ რა აგიხსნით რომ მოვალ. ვაჰ, არ მომწონს ეს სიტუაცია. კაი აბაგელდები. კაი, ტაქს დავიღოდები ახლა და მივალი მათთან ფეხით რა. მინუს 100 დოლარი ტაქსში რომ მოსულიყავით გეტოზე და ვაგოსების ის ანუ მექსიკელების აქტი თუ იყო ნახა და არ ვიცი რომ ესევით მეკონ ადრე იქ ძველ სერიებში ხო ესევით ხდებოდა ის ამათ და ესეც აგი რამათი უბანი კაროჩე რა ესენი ყვითლები იასანდეს ფერი მწვანეები რა იყო ჩემი აფერებს
სისარტყელა თუ გეტოტო? გამარჯობათ. გამარჯობა ჩემო ბიჭო, აბა როგორ ახარ? აბა რა ვიცი, რა ვიღარ დაგელაპარაკე წეღანა. ჩემი ცენტრი ამიფეთქეს. ცენტრი რა, ერთ-ერთი მანქანა ცენტრში რა. რას ლაპარაკობ თუ? ვინა აფეთქა? ვინა აფეთქება? სომხები ამიფეთქებენ უეჭველი. შენადა, რა გჭირ რა ხდება ერთი მაგ სომხებთან, აბა მითხარი, ჩვენ ხა შენთან ვაღაში ვართ, ის ყუთავა მიაქცე ჩემ და ეს. ყველაფერმა ჩაი არა კაი, აცი საქმეების დრო არის ხლა, რაც იყო იყო. კაი არაფერი არ მოხდარა, მაგრამ ნუ ვერ გადავყვების ხე ერთ ამბავს ხდები. ჩვენ სიძესაც აგერთ ამ სწყვები და რითი შემიძლია აბა დაგიხმარო. არაფრით რავი ხლა მე კონფლიქტის წყარად მოგვარების კენ ვარ რა. აუ ეს არის ნუ ჩემი ამ სამყაროს. რა კონფლიქტის წყარად მოგვარება ჩემი ძმა? ვინ აგვარებს ეს კონფლიქტს წყარად? წარად მოაგვარე და მერე დაუზე დაგაშდებიან არიცი? ნუ მაგხრი მართალი ხარ, კი დავილაპარაკეთ და მერე ნუ კაროჩე რა სიტყვა დაარღვიეს. რა ქნეს? სიტყვა დაარღვიესტო. ოო, ეს ჩვენ წესებს მკაცრად ეწენა აღმდეგება. ჩვენ მექსიკელები, ზოგადად სიტყვას ვინც არ ხურს, კაცრ პასუხს ვთხოვთ. ხო, მაგრამ მე არ მინდა შავი საქმეები და რაღაცებითო პატიოსანი ცხოვრები ცხოვრო და მინდა გავყვერა ბოლომდე და რაღაცა წესერი გზით ვიშოვფული და მაგასაც ნორმალური ურთიერთობა მინდა რა. მოკლედ რა. ამ ერთხელ ახლა ვერ ამიგაგიდეს. მე გავდივარ ქალაქიდან, ჩემს როლს რო ის მოგცე. ჩემს სამ ყველაზე მაგარ მსრულს გამოგაყვანებ და ერთმა დღეს დაასრულე რა. ე. ანუ რას გულისხმობ დასრულებაში? ჩვენ ვიცით მაგათი ვოკაცია რა. სადაც არიან ერთ-ერთი ბიზნესმენს ხვდებიან ახლა იქ ერთ-ერთი სერიოზულ სასტუმროსთან. იარაღები მანქანაშიდებს. დაიჭერეთ გადაატარეთ და დაასრულოთ ერთმა დღესვე რა. ცოტა სარისკო ამბავია თო. თან არ მინდა რომ რაღაც ისტორია და ყველაფერი გავიფუჭო, მაგრამ ბრახდა მე გვიპოვონ. ჩემი როლსო ისეთ იქნები ახლა, კიტოზე პოლიცია ვერ შემოდის რეიდის თემაში. ეს როლსო ისე კიდე ყველა მისის ვისიც არის, რომელ კომანდას ეკუთვნის და ახლა კონკრეტულ პირს ხელს ვერ აადებენ. ამიტომ აბა თქვენიცით. ნუ მამეტე ყველაფერი ლოგიკურია თო, ჩვენკენ ვერ წამოვა ვერანაირად ეჭვი, იმიტომ რომ ყველა მისის ეს ყვითელი როლსო ისე ხა რო ვაგოსებს ეკუთვნის, მერე მეორეს ეჭვი წავა ვაგოსებისკენ, მაგრამ კონკრეტულ ტიპს ვერ იპოვიან, რეიდებს და რაღაცებს კიდე გეწოზე ვერ დაიწყებენ, იმიტომ რომ თავრობას არაცხობს ამას ამ თანხმოება. მოკლედ გავრისკავ რა. სხვა გზა არის გაჩემო ბიჭო, აბა. ჩიკიტას დაუზახეთ ხორხეებს. ხორხეებს? ბამოს, ბამოს, მუჩაჩოს. What? ე, რა კაცები არიან? ესენი ჩვენს საუკეთესო მსროლელები არიან, ყველას ხორხეებს უძახეთ, იმიტომ რომ არ გვინდა ხა სახელები დაბასრულოს, ხო ხდები? ალბათ იმედი გვაქვს რა. გამარჯობათ, გამარჯობათ, ფრანკლინი. ხორხე, მეც ხორხე. ბამოს, ბამოს, ხორხე. რა კაცები არიან? ანუ თქვენ უნდა ისროლოთ? ჰე, შენ ყადო ბიჭო, დაჯერ მანქანა. კარგით, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რა. ესე მადლობა ბაშენთან ვალში ვართ და იმედი მოგს ეს თემა ერთხელ სამუდამოდ მორჩება რა. სხვა კომანდასთან კიდე არ მიხვიდი დახმარების სათხოვნელა, თორე ხო ვიცი დღეს ესე არავინ არაფერს არ ეკეთებს უფასოდ. ამიტომ ჩვენ იმედი გქონდეს რა, ჩვენ სასულ არაფერს არ მოვითხოვთ რა თქმა უნდა. აძმაო ხალხი, თორე ვიღაცასთან დასახმარებლად რომ მიხვიდე ყველა სანაცვლოდ რაღაცას ელოდება, რაღაცის პროცენტს, რაღაცის წილს, რაღაცის რაღაცას. აძმაო ხალხი. თან ესენი кай ხალხი ცი რა პონჩი არიან, ნახეთ, ანუ რელიგიის წამს ძალიან ეგერ თავიანთ ღვთისმშობლისის აქვთ დახატული ფრესკები და რაღაცეები. ძიგარი ხარ რა მოკლედ. აბა თქვენიც მოკაცია, აი მზად არის სასტუმროსთან არიან და დაუშვით და ადუერ. წავედით აბა ბიჭებო. წარმოდებები. ვაახ, რა кай კალიანია ისეთან ყვითელი ფერის რაღაც პონჩი ასწორებს. ხორხეებო აბა თქვენიცით. იმედები არ გამისროთ იცოდეთ. დონ, როდის გაგვისროებია ჩვენ იმედი? წავედით. აუ, ტიპი რანელია თო? ნასამები ხო არა ხართ? ჩვენ 1-2, ბამოს, ბამოს. რა კაცები არიან იმენ? აძმო ხალხი. არა, იქით გეტო ცოტა არასერიოზული ტიპები არა, მაგრამ ესენი ცოტა სერიოზული როჟები არიან თო, თან როლს როისი ყავთ ყველაფერს რო თავი დავანებოთ. იქით აბა კადილაკები და რაღაცები დარბიან, ლინკოლნები, ძული მანქანები თო და ერთმანეთს ხოცავენ რაღაც 50 თეთრის გამო. ვაფშე ლუკას, ანუ ლუკაზე და ლუკას კამადაზე რო ვისაუბროთ, ანუ კევის ბუტკებს არეკეტებენ, წარმოიდგინეთ. არასერიოზული ხალხი რა. დიდი ხანი ამაგათან უთანხმოება გაქვთ? რა ვიცი რა, მე უთანხმოება რა მაგათან, კარგად ვიყავი მანქანები ჩამომყავდა მაგათვის. ზმურად რა ერთი მე მანქანები ჩამომყვენე რა, ვიცი ბრამდენი ხანია დავიტანჯე. არ არის თემა პრობლემა, ეს თემა ხალ დავასრულ და მე მანქანას კი თუ გინდა იახტებს ჩამოგაყვანინეთ. პროსტა ესენი მომაცილეთ ბიჭო რა. შენ ხორხეებთან არ ქონამდე ხას საქმე ხო? ხორხეებთან, ანუ თქვენერი ხალხთან არა, მე ცოტა ლაითი მექსიკელები იყვნენ ადრესზევით ზედა უბანში ცხოვრობენ. აა, ეგეთ მექსიკელები არიან, ოღონდ ვაგოსებს არ ეკუთვნიან. აა, ხო, ანუ ვიცის ხო, მე ისინი სხვა დაჯგუფება იყვნენ. მაგათან ზმაკაცობდი რა ფული მაშოვნეს მაგათმა ადრეს საქმეებს მაძლევდნენ, მე მივდიოდი ვაკეთები და მერე წილში გადიოდნენ რა. აა, შენც კაი მორბენალი ყოფილხარ. აავი, დავრბივარ პატარაობიდან და რა გავაკეთო ჩემე.
всё, წავედი დავადუღოთ ესენი დღეს. ძალიან кай. მგონი დღეს кай ეპიზოდი გამოვა და დავისვენებთ. აცინ აღარ გვექნება იმათი უალი რა და იმედია მოგს მაგეთი ბოსის იგი იქნება, რომ სო დავასრულოთ ეს ომი. кай, აბა სადარიან. აი, წინ განან დაკვრით ჯერ შორიდან აბა. ერთ წამი კაკრას წითელი გვაქვს. შორიდან ხა სიმართლე კარგად ვერ ხედავ რაღაც მანქანა და გასიმ სასტუმროსთან, მაგრამ кай, აბა ახლოს მივიდეთ. შუშები კი არის ჩაბურულიდან და ხა სახებს ვერ დაინახავენ და ოკეი, კი აქ არიან და რა ხდება? როგორც ან სამ საწალ ბიზნესმენს პოხაზეენ აქ სასტუმროს მეპატრონე არის რამის და ხდები. გასაგებია, ერთი უზი ავიღოთ, ძალიან кай. გეხოზები რა. რამდენი უნდა გადავიხადოთ, მო თავი გამანები ქალაქის ცენტრში, ესეთი რაღაც არ მოსულათო. შენ მასწავლე ბიჭო ქალაქის ცენტრში რა მოსულა, ჰა? ბიჭო რა გქეს ახლა ვერ გავიკეს ხანერად ვილაპარაკოთ. რა გინდა ბიჭო შენ თავი მოიტანეთ, მო ბული ჩარიცხე რა. რაღაც უნდა გასაჭირში ვართ ახლა, რაღაც უცხოს ჭირდება და მე ჩვენც მოგაქცევთ რა ყუროთყიბოს. ბიჭო რაც არ მაქვს, რა მოხსეთ თო? ნეტა რა ზებაზრობენტო. кай, кай, ჩვენ ბევრი დრო არ გვაქვს, მეაყენე გვერდან და გადავატაროთ. აი, ერთი წამით, ერთი წამი. გადავატაროთ. მოდი აქ. ვა ხო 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 დაგუშვეს ჩვენ, ჩვენს დაგუშვეს, მარა დაუში, დაუში ბიჭო, დაუში, ეგ არის. ვсё. ეგ არის არა? ვაი მე მუხი, მუხი. სან მოხიო ბიჭო, თქვენ არის არგისვრიათ? მუხიე მეთქი ბიჭო, მუხიე. ჩვენ გავაკეთე სამათმატო. ერთი წამი ჯერ საკონტროლო მოურჩეთ ჩვენ ამბავს. პოლიცია გვეკიდა, პოლიცია. ერთი წამი ჩვენ სამბავს მოურჩეთ მეთქი, მარა არა, ბოსი არ არის ამათთან. კაროჩე რა. ამას ეს დავუმაგროთ. დაჯე, დაჯე, დაჯე მანქანაში, დაჯე, დაჯე, სანა პოლიცია მოვიდა. დაჯე, დაჯე, უსე პერსონა კი არა, დაჯე ბიჭო. დაგაზე, დაგაზე. ერთი წამი ეს დაჯდეს. მოდი ბიჭო აქ, მოდი დაჯე. აუ პოლიცია სად არის? ახლოს არის, მარა 1 2 3 go. აფეთქდა მშვენიერი. ესეც ესე, მარა ცუდი, ვა ხო ხო ვიღაცები მოგხსენენტო. რაღაც ჯანდაბა ხდება. ფუ შენი, ახლოს ყოფილან როგორ ჩანს მაგათი დაცვა თუ ეს იმის ხალხია. ბიჭო ეს გონი იმის ხალხი არის. კარენას ხალხი. კარენა ხო ხო კარენა იყო, აღარ მახსოვს რა ერქო, მარა. კარი დაგაზე, დაგაზე. რა დავგაზო ბიჭო, დაუშვი, მე გადავები? ფუ შენი, პოლიცია ხალხი მომძოს, ესენი ხალხი მომძდებენ. ახ შენი, სად არის? მე სად არის ბომბი? ბომბი მინდა, ბომბი. აუ, ყველა იარაღიდო სამანქანაში, ბომბი კი არა, SMG დროჟე. ფუ შენი, SMG სად არის? მაგერ ეს მოდია, აх, შენი ეს რა იარაღია. უკაცრავად, უკაცრავად პოლიციასთან პრობლემა ნახა დარგინდა, მაგრამ აშკარად უკვე შეგვექმნა. აჰა, ეგ არის, უზია ეგ არის. ძალიან кай. გავაჩეროთ. ესე, გადმოდით. დაუშვი, დაუშვი, დაუშვით ბიჭო ხალხს, დაუშვით. ეგ არის. გაიქცნენ, ნახეთ, ჩემი, გაიქცნენ დამერხა. დამერხა გაიქცნენ. ამათ გადავატაროთ აგერ, იმიტომ რომ ვერ ისვენებენ აშკარად, მაგრამ არა, მარტო ვარტო დამერხა, ეხლა რა გავაკეთო? თავი გამანებეთ, ეგ არის, ტრეილერი არის აქ. ფუ შენი. кай, first person-ის უნდა ვითამაშოთ, თორე ისე ვერ ხედავ ვერავის, ეგ არის, ქალები არიან, ბიჭო, ამ პარტიზანების კომანდაში რა ჯანდაბაა ეს? ფუ შენი, აქედანაც მოვიდნენ. кай, кай, წავედი, წავედი, წავედი. როსო ისე მენ ამ თლიანად დაილეცა, მაგრამ ნუ რა გინდა გააკეთო? ეგ არის. წავედი, სხვა გზა არ მაქვს, ხოლმე სანამ დავიმალო, თორე ამათ ესე მარტო ვერ გაუწევ ვერანაირ აწინამდებობას. ესენი ვინები არიან? ახი მოდი საგერ. დაჯე ბიჭო, მანქანაში ან ესროლე ვინმეს? დაგაზე, დაგაზე. აუ, ეს ვინ გამომაყოლა თქვენმა დონმა დედას ფიცსა ვარ. არც ისვიან, არც არის დარბიან აქეთ კი მთვალებიდან, ნასომები არიან, კაროჩე რა. წავედი, არში უნდა დავიმალო უეჭველი, თორე ვერ გადავრჩები და აუ, ხანდაო შუშების ჩამელეთა და ჩემს იდენტიფიცირებასაც ჩვეულებრად მოახდენენ. აუ, ეს მინდოდა ეხლა მე ბიჭო, მე გადავები. აი, არა უშავს. როგორმე შევისავთ რომ ახლა ამებს გავექცეთ, არხში უნდა დავიმალოთ უეჭველი და მე რაღაცას ვიზავთ, ბაზარი არ არის. საწალ როსო ისიტო, რა მაგარი რაღაცა იყო, ნახე როგორ დაილეცა. მე წყვითელი რამე მაიკა ჩამეცვან მასკა გამეკეთებინა, რა ტიპი ვარ ბიჭო რა, ესე სადმიდი ვარ სროლებზე რომ მივდივარტო, ეს მინდოდა ახლა მე. არხი სად არისტო? აი აქ. ეგ არის, გამატარეთ, გამატარეთ უკაცრავად, უკაცრავად. არ გადავტრიალდეთ ლიშბი. არა, არა, საღურ რუსო ის кайის ქონია, რა ქვია, სტაბილურობა. ეგ არის, ვეღარ ხედავენ, ძალიან кай. თავარია ეხა ვერტ ფრენმა არ დაგვინახოს, ისე ჩავხტეთ არხში და ეგ არის, სო, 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 ძალიან кай. ეს ეს ეს. აუ, მაგარი ხართ რა. მე კი ვარ მაგარი, თქვენ რა ხართ ბიჭო, რისთვის წამომყევით ვაფშე და სპიცსა ვარტო. ფუ შენი, კაროჩე რა. აუ ბიჭო, მაგარი რაღაცები იწყება, ეხა პოლიციასთანაც პრობლემები გვაქვს. ამათი ბოსი კიდე არისო ამათან ერთად, ამათან ვაფშე გაუარესდება ყველაფერი და მომდენო და მომდენო ვიდეოები უფრო და უფრო ცუდი და უფრო და უფრო დაძაბული იქნება.